Hovel Driuri Economicuri da Business Digesti, Novaciebi, Pinansebi, Capitali, Pasebi, Kviris Mtavari Economicuri Tema, Stuma Tanetat, Economicsi, Radio Imedic Pirda Pireterși. Aristoare bioproducția gamutoeva cu mis economic este bazris ra procente ucavia ecologiul at subta producta bine amut vreps mis haris. Spre da bine terșie gaite mai economic este studiat și jurnalisti Irma Ibralidze Mușovski de ort homoge salmevi. Bioproducte obze mod homnam sau plus mai da bine rapati izrde basa cartoloșit agdșului producția mod homna dietum zara potențiali gaci am cutrit. Bio meurne obepsuț na beore test tot homedit lidam bioproducție haris canonia regulirebs ca zuta ușobelia termine bis bio eco organulis gamuqeneba sursatis etichetze, reclamasa da comerciul documenti, romelit șeițau s-a înmihebulia genmodificirebuli organismebiscan, dar romelit bio armoebis, esebis, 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 și a vorbit despre telefonul care a fost scăpat de la surab nătare. Și ulice care au organizat romelis bioproducții, tuisașe să bem certificate bzgasems. Tu când s-a servit așa la băgă cineva, tu când ai trebuit să mergi la telefon, știi dacă urecot studiul telefonului este amblat zăuri, tu mă dătormeti, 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 tu mă Nu am zis că am ajutat, dar în ziua de mâine l-am luat, monet îl am gătit semăși. Mă îndrept tău de pirolat bioproducția. Să gătit esarist termini romelit. Uachlos ramdeni metlist în timp cu drăda să cartolosi artiset snobatia se utcat magram. Să gătit mutxovnatia Europis bazrepse. Să cartolosi rogorari am cutchit vitareba. Bioproducția s-a întors să cartolosi gergerobit. Cirea o denobiti zarmoeva. Sărbătorul bio, rodesat cu ea producția, este nici nu am să este producția unde e certificare bune. Și în zileba fermeri, zocșim trebuie și ați armoibdis produs, olguare și ham chimicate, bizgamu, că nu bizgare și da sintezuri, sa suke bizgamu, că nu bizgare și da sinam dule și este bio, e cu smagram, tu mas arax, da mă da sturebele, am zis da mă da sturebele certificate, și eu am producție să oficial luat bio, să vedem dacă nu trebuie, că n-ați ucoi sacrătorul și arsebus. Dadgenile va regulația, romelic gansa zuraus, concretulat, rașim trăvași și izleba, produs, ețodus bio. Amitom, ișuiatia, este producția araris, masivurat, ca orțele bulu, ce înțeleg, sam suharut, tum sa mainz, hudebit, ce înțeleg, mai galitat, ruinuie și araris, cartul ruinuie, romelic araris, certificire bulu. Araris asta, soala scosahis, randenime sahis producti, romelic araris, certificare ului rogurți bio. Zici, da, tu n-a holut mai în suprovoț, hoite și mutan bioproducția, scunde sva supermarket epși. S-a surul el, iar când am dat-o, vor și uprometi cu scartului. Ai era potențial ca acinia, cu care s-a încotrit cu ena, ca să ne certificare, baci, n-am tebaze protajul, pentru că ca să-mi smeru neața și visa obret magra. Și se va misa, ca un din arichitan, s-ar istui la trire bule producția. Acolo am tu are. Tu e s-ar istui la trire bule producția. Gărgă ulcilat miti și ilibă da orcă, tumța realul ăsta n-a ța acu, s-a ierto, e vratgan. Tau de arătă să-ți Europa și da ițcu, e mozraova, tu și ilibă asept cu at organului agroțarmă bizganului tare, bă, producția romele certificare bulei, cu da i-o bio, gațile bi zuire i-o, vitre ce ulei bulei, convenționalul tipis meu neobă și moțeului producte. Magram, tanda ta nu bitez, gans hoibă, bișem țirda. Trebuie să le obiți că tu și eu credeau, tu și eu sunt plus. Es mohda imitom rom, gaizar dat uiton producții, armul producții, raudenoba. Și să vă amisat, ai magalitistul smoi cu în Germania și șegizliat, idi pe pasat și ai ținut bio iogurti, rogur și ai ținut ce ulebru iogurt. Pacte urat, știți producte și gaz hoiba, titchi mi s-a garar să-i bobs, dar zoc și eu trebuie și uproi apitski aris bioproducte. Am denunțat gasa cu urie, s-a arundat jos. Tum să amas veru uitruit magalitat ruinoze, ho? Da, beau scoa producție. Magalitat hilze da bosneuze. Și ele beau cu atro, misini, rogor cesi, uprozuiria. Ati 80% uprozuiria, ce o lebru producție asta și dar bi. Tum să tendenția, pase bișem ți rebi smimar tu lebit gzel deba. Radgan adre, sadgat asi, orasi procentit uprozuirii, ho? Adre meu gulisco, magalitat ati țlisinat. Echla, și ele beau 80%
გადახდა მოგიწიოთ ამათ. თუმცა ჩვენ სუპერმარკეტებში ნაკლებად შეხვდებით ბიოპროდუქციას. მე რაღაც არ მახსენდება ბოლო პერიოდში, რომ დავშოთ ის კი შეიცვალა ეტიკეტირება და აღარ ხვდება დავშოთ ბიო და ეკო და ესეთ ნაკლებად აწერია. ანუ ეს მე გულისხმობ ამ შემთხვევაში დიდ ქარხნებს და დიდ წარმოებას, რომელსაც აქვთ იმის ფუფუნება, რომ დავშოთ სერტიფიცირებაც მოახდინონ. აი ამ კუთხით რა სიტუაცია გვაქვს ბაზარზე და რა პროცენტი შეიძლება ვთქვათ უკავია ბიოპროდუქციას ქართული ბაზრის? Საქმე იმაში გახლავთ, რომ ბიოპროდუქციის წარმოებას თავისი მოთხოვნები აქვს. Და ნებისმიერი ეს ფერმერი იქნება თუ მსხვილი მეწარმე, ყველამ უნდა დაიცვას ეს მოთხოვნები. ამიტომ დღესდღეობით ეს პროდუქცია არ არის წარმოდგენილი საქართველოში. შესაბამისად არც არის გასაკვირი, რადგან ამას დრო დაჭირდება, რომ თანდათანობით განსაკუთრებით მსხვილი მეწარმეები გადაეწყონ ამ მოთხოვნებზე, რადგან თვითონ პროდუქციის შემოწმება კი არ ხდება. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე საუბარი, რომ აი სად შევამოწმოთ ლაბორატორიაში. აი ესე არ არის. აქ ამ შემთხვევაში ლაბორატორიული შემოწმების დასკვნის საფუძველზე კი არ გაიცემა სერტიფიკატი, არამედ ამ სერტიფიკატს გასცემს ორგანიზაცია, რომელიც 3 წლის მანძილზე ამოწმებს იმ მეწარმეს ან ფერმერს, რომელიც აწარმოებს ამ პროდუქციას. ეს საკმაოდ ბევრი დროა. ხო, ეს ყველაფერი განსაზღვრულია ევრორეგულაციების მიერ. Da, am euroregulație, șesaba misica anum de globa, guau, șuen dreze de obit. Imi tomaris, e samiceli, nici nu lovani, da, gansazgul, samiceli, ratomaris, ismis holmeșe, e tocmai beuria, homes, titkos, magram, am droz araris beuria, adgan, am samiceli, manzil ze, hteba, conversii, perioadim im dinare, obs, anu hteba, gadat scuba, im meurne obis, im relse, ze, asta e biomeurne oba cuia. Da, e zalian gans hoebulia, ce ulebrui meurne obis, ca, e nici n-au zimas rom. Ის ვერ გამოიყენებს ვერანაირ სისტემურ პრეპარატს, ვერანაირ სინთეზურ ქიმიურ საშუალებებს, ვერანაირ სინთეზურ სასუქებს, ის მონოკულტურას ვერ დათესავს. პასუხის გაბელია ის კომპანია, რომელიც სერტიფიცირებას უკეთებს. Რა თქმა უნდა, ეს კომპანია მონიტორინგს უტარებს მუდმივად. ის კომპანია მუდმივად უტარებს მონიტორინგს, შადის მისი წარმომადგენელი, ამოწმებს, ინსპექტორი ამოწმებს ამ მეურნეობას და მათი დასკვნების საფუძველზე შეუძლიათ, რომ მათ უკვე გასცენ 3 წლის შემდეგ სერტიფიკატი. ჩვენი როლი ამ შემთხვევაში, ჩვენ არ ვაკეთებთ ამას, ამას აკეთებს კავკასერტი. ჩვენი როლი იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ვაძლევთ მათ კონსულტაციებს, თუ როგორ გადაიყვანონ თავიანთი მეურნეობები. Dar istoria da intereseba. Am întrebat că am sferul și cartulida, coniet comunicația asta, da, საქართველოს აგრარული ბიომრავალფეროვნების დაცვა და სოფლის ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა. მინდა გითხრათ, რომ ინტერესი საკმაოდ დიდია და დღესდღეობით ჩვენ დაახლოებით 900 ფერმერამდე ვაერთიანებთ დღესდღეობით ორგანიზაცია და ასევე მუშაობთ კოოპერატივებთან, კოოპერატივების განვითარების პროგრამაშიც აქტიურად ვართ ჩართული. ბიომეურნეობის კუთხით კოოპერატივებში. არა მარტო. Ჩვენ მოვიცავთ როგორც ბიომეურნეობას, ასევე მდგრად სოფლის მეურნეობას. ანუ ესე რომ ვთქვათ, დღესდღეობით დამკვიდრებულია ეს ტერმინი eco-friendly, ანუ ეკოლოგიურად მეგობრული დამოკიდებულება უნდა ქონდეს ფერმერს. Ის შეიძლება არ იყოს 100%-იანი ბიოზე გადასული, მაგრამ ას უნდა უნდოდეს და აინტერესებდეს ის, რომ შეინარჩუნოს ნიადაგის ნაყოფიერება, არ დააბინძუროს წყალი, არ დააბინძუროს გარემო. აი ასეთ ტიპის მეურნეობებთან მუშაობთ, მიუხედავად იმისა, ისინი გადავლენ თუ არა ბოლოს მიიღებენ თუ არა სერტიფიკატს. ამას არა აქვს ჩვენთვის არსებითი მნიშვნელობა. Თუ ფერმერს აინტერესებს, ის მიიღებს ჩვენგან იმ ცოდნას, რაც მას ჭირდება ამ მეურნეობის გადასაყვანად. ეხლა მერე ის ამას გამოიყენებს და მიიყვანს თუ არა ბოლომდე და აიღებს თუ არა სერტიფიკატს, ეს უკვე მისი საქმეა. Ანუ კონსულტაციებში ხარ ჩართული ძერითადად? ჩვენ კონსულტაციებს ვაწარმოებ ნებისმიერ მიმართულებით. ეს არის 900-ი თქვით მოგონი. ფერმერი კი ბატონო. ეს არის, თქვა, ჩვენ ყავს კონსულტანტები, რომლებიც მუშაობენ ჩვენს ფერმერებთან, მოვიცავთ მეცხოველეობას, მოვიცავთ მეფუტკრეობას, მეღვინეობა, მევენახეობას, მეხილეობას, მემარცვლეობას, მებოსტნეობას. ფაქტურად ყველა დარგს ფარავთ სოფლის მეურნეობაში. ანუ ადგილობრივ წარმოებას აქვს იმის პოტენციალი, რომ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქცია აწარმოოს და მოთხოვნა ქართულ ბაზარზე და ასევე ევროკავშირის ბაზრებზე. კი ბატონო, ეს მნიშვნელოვანი შეკითხვაა, მინდა გითხრათ.
ძალიან დიდი პოტენცია აქვს ქვეყანას, საქართველოს, რომ გავიდეს ევროპის ბაზარზე ეკოლოგიური პროდუქციით. ამის საშუალება ჩვენ ნიადაგიც გვაძლევს და ზოგადად რესურსები. რატომ ჩვენი გარემო, ჩვენი ნიადაგი, ჩვენი რესურსები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სწრაფად გადავიდეს, თუნდაც იმ სამ წელიწადში გადავიდეს მეურნეობები ორგანულ აგროწარმოებაზე და მოხდეს შემდეგ უკვე წარმოებული პროდუქციის ექსპორტი. მინდა გითხრათ, რომ ევროპის ბაზარზე არა ინტერესებს ჩვეულებრივი პროდუქცია. მე რამდენჯერმე გავხდით ახლა გამოფენებზე ამ ბოლო პერიოდში, აი ახლა ხანს დავბრუნდი შტუტგარტიდან, სადაც დარდებოდა გამოფენა slow food-ის, ეგრეთ წოდებული slow food-ის გამოფენა, სადაც წარმოდგენილი გახლდათ არა მარტო ბიოპროდუქტი, არამედ ის პროდუქცია, რომელიც არის ტრადიციული აგრარული ბიომრავალფეროვნებიდან მომდინარე პროდუქცია. და ძირითადი მოთხოვნა ევროპის ბაზარზე არის სწორედ აი ნიშ პროდუქტზე, რასაც ბიოპროდუქტი ქვია და რასაც არტიზანული პროდუქტი ქვია. ანუ ის რაც ტრადიციულია, ძველია, საინტერესოა, როგორც ჩვეულებრივი მომხმარებლისთვის, ასევე ტურისტისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს შანსი აქვს ევროპულ ბაზარზე დამკვიდრდეს მხოლოდ ბიოპროდუქციით და ასევე ნიშ პროდუქციით. ჩვეულებრივ პროდუქტს არ აქვს შანსი რომ გავიდეს, რადგან ძალიან ბევრი აქვს თვითონ და ბევრი არის ისეთი ქვეყნები, რომლებიც დიდი რაოდენობით აწარმოებენ ჩვეულებრივ კონვენციონალური ტიპის მეურნეობებს, სადაც იწარმოება ეს პროდუქცია და ისინი ყიდიან და უკეთებენ რეალიზაციას. ამიტომ ხშირ შემთხვევაში უცხოელი ბიზნესმენები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოში და ხვდებიან, ინტერესდებიან მხოლოდ ბიოპროდუქციით, მათ ჩვეულებრივი პროდუქცია არ აინტერესებს. და გააქვთ ესეთი საჩვენებელი დავშოთ ბიომეურნეობა, სადაც მიყავთ ეს უცხოელები, არის ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ დროს წავიდეთ და გაჩვენებთ ასეთ ბიომეურნეობას. სად არის ეს პროდუქტი ქართულ აი ბე მაგალითად როგორც მომხმარებელმა მაქვს შევიძინო, სურვილი მაქვს შევიძინო ბიოპროდუქტზე ქართულ ბაზარზე, როგორც სად შეიძლება შევიძინო? ხო, საქმე იმაშია, რომ აი სერტიფიცირებაზე ხშირ შემთხვევაში ფერმერები ხშირ შემთხვევაში სერტიფიცირებაზე მაინც უარს ამბობენ. მოგეხსენებათ ჩვენ? რატო ეს ფინანსებთან არის დაკავშირებული? ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან. ჩვენ მცირემიწიანი ქვეყანა ვართ. ფერმერებიც როგორც ეს მცირემიწიანები არიან და მინდა გითხრათ, რომ არ არის ეს IAP სერტიფიცირება, არ არის IAP, ამ საკითხზე ალბათ უფრო თვითონ კავკასიერდი ისაუბრებს და თუმცა თუ შევადარებთ ევროპულ ნაწილს, ახლა ევროპიდან ექსპერტი რომ ჩამოიყვანოთ, ის ადჯერ უფრო მაინც ძვირი დაждდება ვიდრე კავკასიერდი. ანუ კავკასიერდი შესაბამისად გაცილებით უფრო IAP ჯდება, მაგრამ ამ წვრილი ფერმერებისთვის მაინც ძვირია ეს ყველაფერი შესაბამისად. და ამიტომ ალბათ ეს კოოპერატივების იდეა, იცით რა არის საერთოდ ევროპაში, მინდა გითხრათ, რომ ეს არის სუბსიდირებული, სახელმწიფო აკეთებს ამის სუბსიდირებას და ჩვენთან არ ხდება. ხო, ევროპულ ბაზარზე თქვენ ვერ ნახავთ ფერმერს, რომელიც სერტიფიცირებაში საკუთარი ჯიბიდან გადაიხდის ფულს. არა, ეს ფაქტიურად აქ მსგავსი რამ არის. აქ ჯერჯერობით არ არის, თუმცა ჩვენ გვაქვს ამაზე საუბრები სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ისინი კონსტრუქციულად უყურებენ ამ მიმართულებას და აი ნახოთ, მე იმედს ვიტოვებ, რომ რაღაც შედეგამდე მივალ, რადგან ისინი ხედავენ ამ პერსპექტივას. რეგულაციები რაც შემოიღეს 2014 წლიდან მუშაობს და უშოთ უკვე მე შემიძლია ზუსტად როდესაც შევტივარ სუპერმარკეტში ვიცოდე როგორ პროდუქტს ყიდულობ. ამაზე ეს კანონი მუშაობს, ეს დადგენილება. ეს დადგენილება გახლდათ 2014 წელს მიღებული ეტიკეტირების შესახებ, რომელმაც განსაზღვრა თუ რა შემთხვევაში შეიძლება იყოს პროდუქცია ეტიკეტირებული როგორც ბიო. ახედან გამომდინარე, თქვენ როდესაც შედიხართ სუპერმარკეტში, თუ პროდუქციას არ ტყია ნიშანი ბიო და ის ნიშანდებულია უკანა მხარეს, აუცილებლად იქნება Green Caucasus ან Caucasert და ნომერი სერტიფიკატის, ეს არის ეკოლოგიური პროდუქტი. ეს შედარებით ძვირი. ეს შედარებით შეიძლება იყოს ძვირი, თუმცა შეიძლება არც იყოს ძვირი. ხა მაგალითად გეტყვით, აი ჯაყელების ღვინოები, რეკლამაში არ გამომივიდეს, მაგრამ ნუ ხო, ესეთ თემა რომ შეიძლება ამის რეკლამა. ვიტყვი, ნამდვილად იმსახურებს რეკლამას. მალხა ჯაყელმა ჩამოასხა საუცხო საფერავი, რომელიც არის სერტიფიცირებული, კავკასიერტის მიერ არის ბიო სერტიფიკატის მქონე და მინდა გითხრათ, რომ მიზღვინოზე ძვირია ზოგიერთი ჩვეულებრივი ღვინო. აი ბაზარზე რო გახვიდეთ, ნახავთ, არის ხა ზოგიერთი ღვინო, რომელიც ღირს შეიძლება ღირდეს უფრო ძვირი, ვთქვათ 20-30%, ვიდრე მალხას ჯაყელის ღვინო. ამიტომ ძნელი საქმელი ეს ვერ ვიტყვით. გადაჭრით. ადრე იყო ხოლმე გავრცელებული, აი საუბრობდნენ რომ იცით ბიომეურნეობის მოვლა უფრო ძვირი ჯდება. კი, არა, ეხა ცეკრე, ხო. ვიდრე ჩვეულებრივი, არც ეს არ არის სწორი. Ну, იქ სასუქი არ გამოიყენება. არ არის სწორი, იცით, არის ბიოსასუქები. დღესდღეობით საქართველოსში, საქართველოს ამ მიმართულებით კარგად გვაქვს საქმე, არის ძალიან ბევრი ბიოსასუქები შემოტანილი, როგორც ქართული,
biosasukebi, ასევე არის შემოტანილი სასუქები, რომლებიც იხსნება წყალში, გაცილებით იაფიჭდება ვიდრე ქიმიური სასუქი, ზოგიერთი მათგანი მაგალითად ლიტრი იხსნება 1000 ლიტრ წყალში, ზოგიერთი ლიტრი იხსნება 100 ლიტრ წყალში. მათი ღირებულება არ არის მაღალი და შეიძლება გამოიწვიოს. ხო, მაგრამ შედეგი როგორია დაუშვათ? შედეგი ძალიან კარგი აქვს, ძალიან კარგი. ჩვენ მუდმივად ვაწარმოებთ. მაშინ რატომ აკეთებენ აქცენტს ამ ქიმიურ სასუქზე? თუ აი ეს მოგეხსენებათ ახლა ინფორმაციის ნაკლებობა. რა თქმა უნდა, ინფორმაციის ნაკლებობა ეს ერთია, მეორე ის გახლავთ რომ ნუ ბუნებრივია ახლა ქიმიური სასუქების ეს ამხელა წარმოებები თავიანთ რეკლამას აკეთებენ და მუშაობს ეს რეკლამა. ეს ცალკე ბიზნესია. ცალკე ბიზნესია. ეხა გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგველოდეთ. ერთად შევახოსოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. ჩვენ ისე პირდაპირ ეთერში ვართ, შეგასრულეთ რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს, ჩვენ საუბრობთ ბიოპროდუქციაზე, ჩვენი გადაცემის სტუმარი სტუდიაში გახლავთ ასოციაცია ელკანას პროექტის ხელმძღვანელი თამაზ დუნდუა, ახლა კი ტელეფონით ჩაგვერთება კომპანია კავკასერტის ხელმძღვანელი ზურაბ ნადარეიშვილი, ეს გახლავთ კომპანია რომელიც გასცემს ბიოპროდუქციაზე შესაბამის სერტიფიკატებს, ბატონო ზურაბ გამარჯობათ. გესმით? ძალიან დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მე უკვე აღვნიშნე რომ თქვენი კომპანია გასცემს შესაბამის სერტიფიკატებს ბიოპროდუქციასთან დაკავშირებით. რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს მეწარმე რომ ეს სერტიფიკატი მიიღოს და კიდევ ერთი რას ურჩევთ იმ ადამიანებს ვინც ზოგადად ბიოწარმოებით არის დაინტერესებული? მოგესალმებით. ძირითადად მოთხოვნები, ყველა მოთხოვნა რომელიც მეწარმე უნდა აკმაყოფილოს, ეს იქნება პირველადი წარმოება თუ გადამუშავება, აღწერებია სტანდარტში. და ამას ზოგადად თუ ვიტყვით, ეს არის წარმოება, რომელიც აღებული უნდა იყოს მსგავსი განვითარების პრინციპებზე და უნდა გამოიყენებოდეს ხოლმე ის საშუალებები, რომელიც ნებადართულია ბიოსტანდარტის შესაბამის დანარჩენებს. და რამდენი სერტიფიკატია გაცემული, თუ შეგიძლიათ გითხრათ, უახლოსი დავშვით 2 წლის განმავლობაში? კი ბატონო, მოკლედ სტატისტიკას გეტყვით. ჩვენი კლიენტების რაოდენობა 2013 წლიდან მოყოლებული განუყრელად იზრდება. თუმცა ეს არ არის დიდი მაჩვენებლები, მაგრამ ტენდენცია არის საკმაოდ პოზიტიური. თქვათ 2013-ში რაოდენობა იყო 20 კლიენტი, 2014-ში 27, 15-ში 36, ხოლო წელს უკვე 45-მდე გაიზარდა. საინტერესო ასევე ექსპორტირებული პროდუქციის რაოდენობა, რომელიც სერტიფიცირებულია ჩვენი ორგანიზაციის მიერ. და ის შეადგენდა თქვა 2013-ში 80,000 ევროს ეკვივალენტს, 2014-ში ზრდა მოხდა საკმაოდ მნიშვნელოვანი და შეადგინა 280,000, ხოლო 2015-ში ამ რიცხვმა თითქმის 1 მილიონ დოლარს მიაღწია. ანუ ეს რაც ევროკავშირის ქვეყნებში გადის, ის პროდუქცია ექსპორტს ამას გულისხმობს. თუ შეგიძლიათ დააკონკრეტოთ, რა ტიპის პროდუქცია გადის ძირითადად, რომელი სფეროსი უფრო მეტად არის მოთხოვნადი? იცით როგორ არის, საკმაოდ ყველაზე აქტიური ექსპორტის კუთხით არის ველურად მოზარდი მცენარეების ექსპორტი, როგორც წესი ეს არის გარკვეული ნედლეული შემდგომ გადამუშავებისათვის. ხოლო თავისი ასე ვთქვათ ექსპორტის მაჩვენებლობით მეორე ადგილია მეურნეობა. ბატონო, რა ბძანეთ? მეურნეობა. აჰა, მეურნეობა. აღსანიშნავია რომ აი თქვათ თვითონ კლიენტების რაოდენობა შეიძლება თვითონ კლამბა 20-30% დაეზარდოს, ხოლო ექსპორტირებული პროდუქციის რაოდენობა სადღაც 300-350% იზრდება. ეს ტენდენცია საკმაოდ ისეთი. ანუ ძირითადად სერტიფიცირებულები ვინც არიან, მაინც ექსპორტზე არიან ორიენტირებული. შეიძლება თქვენ თქო ადგილობრივ ბაზარზე ნაკლებად, თუ ამას თქვენ აღარ აკონტროლებთ შემდეგ? იცით არის ჩვენი სტატისტიკიდან გამომდინარე სამწუხაროდ ეს ესეა, თუმცა მე ვფიქრობ ადგილობრივ ბაზარის განვითარება დამნიშნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ ბიომეურნეობის რაოდენობაც გაიზრდება და თვითონ ექსპორტზე ორიენტირებული მეტარმეების რაოდენობაც შესაბამისად გაიზრდება. ამ ეტაპზე ძირითადად წარმოებლები არიან მეღვინეები და როგორც გითხარით, ველურად მოზარდი მცენარეების შემგროვებლები. თუმცა ისეთი სეგმენტი, როგორც არის თქვათ მაცხოვრული წარმოება, ფოსტნეულის წარმოება, მეცხოველეობა, პროდუქტები სამწუხაროდ თითქმის არ არის აფიქსირებული. არადა მოთხოვნა ბიოპროდუქცია ზუსტად აი ამ პროდუქტებზე, რომელსაც ყოველდღიურად იყენებთ,
რა შეიძლება პროცედურებს, ანუ ბატონმა თამაზმა თქვა გადაცემის პირველ ნაწილში, რომ 3 წლის განმავლობაში აკვირდებით თქვენ ბიომეურნეობებს, ანუ სერტიფიკატის გაცემისას რა პროცედურების გავლა არის საჭირო და ფინანსურად ეს არის თუ არა ძვირადღირებული ფუფუნება? ფუფუნებას არ დავარქვენთ, ახლა უცით როგორ კი ბატონო, ესეა პროცესი საჭიროების დახვევით 3 წელიწად, და ეს დამოკიდებული ერთიანი ან მრავალწლიანი კულტურის წარმოება ხდება, თუ მხოლოდ თუნდაც გადამუშავება მაგალითად ველურად შეგრული მოზარდი მცენარეების შეკვლევისას, საერთოდ ეს გადამავალ პერიოდი არ არის საჭირო. ძვირადღირებული ფუფუნება არის თუ არა, ყველაფერი რა თქმა უნდა დამოკიდებულია მაინც რეალიზაციებზე, და თუ კითხვათ მეწარმე ბიოპროდუქციას უკეთეს ფასზე პირდის, შესაბამისად მას როგორც წესი უღირს გადაიხადოს თანხა ამ მომსახურებას. არა, ამას კი კითხებით, იმიტომ ეხლა გასაგებია, რომ ეს მსხვილ კომპანიებს ეს არ გაუჭირდებათ. მე ადგილობრივ მე ფერმერებს გულისხმობ, რომელსაც სახლში მოყავს დაუშვათ ან აქვს კოოპერატივში რა ისა თუ ის პროდუქცია, მათთვის არის თუ არა ეს სერტიფიკატი, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი ფასი ხო არ არის ერთ-ერთი ხელის შემშლელი, ამიტომ გეკითხებით. მე ესე არ მგონია, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ სტატისტიკას ვუყურებთ, კლიენტების ზრდაზე არ არის დამოკიდებული ექსპორტირებული პროდუქციის რაოდენობა ან რეალიზებული პროდუქციის რაოდენობა. უფრო იმაზეა დამოკიდებული, რამდენად სწორად მართავს თავის მეურნეობას, შესაბამისად რამდენად სწორად პოულობს გასაღების ფაზებს. კი, ასეთ რაღაცას მოახერხებს მეუბნე, შესაბამისად ისინი ასე ვთქვათ არ უყურებენ ამას, როგორც ძიმე თუ ერთად პროდუქციის წარმოებას, გულისხმობ სერტიფიკატების გასაგებია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. კავკასერტის ხელმძღვანელი ზურაბ ნადარეიშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ბატონო თამას, თქვენ მოისმინეთ, ალბათ ეს არ არის თქვენთვის უცხო, რომ სტატისტიკა იზრდება, მაგრამ ერთი საინტერესო დეტალი: ექსპორტზე ორიენტირება როგორ ხდება და ადგილობრივი წარმოება თითქმის არა. თქვენი კომენტარი. ეს მე ვფიქრობ, რომ ბუნებრივი პროცესია ამ შემთხვევაში, რადგან როგორც აღნიშნა ბატონმა ზურაბმა, ყველაზე მეტი რაოდენობით სერტიფიცირებული გახლავთ ველურად მზარდი პროდუქტი. ველურად მზარდი მცენარეები, რომლებსგანაც მზარდება სხვათა ისა თუ ის პროდუქტი. შესაბამისად, ეს ნაწილი ორიენტირებულია ექსპორტზე. ასევე მეორე ადგილზე არის მეღვინეობა და ღვინოს მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ ექსპორტირებადი პროდუქტია. ეს არ არის ჩვეულებრივი ღვინოები, ეს არის მაღალხარისხიანი გამორჩეული ღვინოები, არაქარხნული ტიპის უმეტესწილად. და ისინიც როგორც წესი ექსპორტზე არიან ორიენტირებული და იყიდება. თუმცა აქაც იყიდება ბიო სერტიფიკატის მქონე ღვინოები, იყიდება აქაც. თუ გავივლით მაღაზიებში, შევხვდებით რამდენიმე ღვინოს, რომელიც არის სერტიფიცირებული კავკასერტის მიერ, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, დავეთანხმები იმ საკითხში, რომ ადგილობრივი ბაზრის განვითარება, ამ სეგმენტის განვითარება გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი. სანამ ამაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, სმენელია ხაზე მოვისმინოთ შეკითხვა და შემდგომ გავაგზავნოთ საუბარი. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. ეცრა, ძალიან გამიხარდა ახლა დღევანდელი სტუმარი, იმიტომ რომ სწორედ ისეთი კითხვა მაქვს, რომ არც ვიცი სად უნდა მეკითხა, და ახლა რატომღაც გადავწყვიტე, რომ შეიძლება თქვენ გქონდეთ ამ კითხვაზე პასუხი. მე მაქვს ჩემი საკუთარი სახლი, სადაც მაქვს პატარა ეზო, სადაც ვრთესა ყვავილებს, მწვანილებს, რომელსაც შემდეგ ვიყენებ ყოველდღიურად ბავშვების სადილის მომზადების დროს. და მაინტერესებს, ანუ მე მგონია, რომ ეს დაუშვათ მწვანილი არის უსასუქო და უპირატესობას ვანჭებს სხვა მწვანელთან შედარებით, მაგრამ საჭირო არის თუ არა ამ მწვანელის სხვაგვარად მოვლა და მიწისთვის რაღაც სხვა დანამატების ან ვიტამინების ან რაღაც სასუქის მოყრა, რომელიც უფრო გაანეიტალებს. შეიძლება ცდები და პირიქით რაღაც ნიტრატებს იღებს მიწიდან, რომელიც საბოლოო ჯამში შემამავნებელი აღმოჩნდეს. ანუ რამდენად ჭირდება ელემენტალ მწვანილის მოვლას რაღაცა დამატებითი სასუქები, და არის თუ არა უსასუქო ის პროდუქტი, რასაც მე პირდაპირ დარგულს ვიღებ მიწიდან. მადლობა, საინტერესო შეკითხვა იყო. ანუ ის, რასაც ადგილზე ვაწარმოებთ, თვლით უნდა შეიძლება ჩავთვალოთ თუ არა, რომ ეს არის ბიოპროდუქცია? ძალიან კარგია, რომ ადგილზე აწარმოებთ მწვანილს, მწვანილეულს, რადგან თუ ეს ნიადაგი, რომელსაც თქვენ ახლა იყენებთ ამ მწვანილის მოსაყვანად,
უკვე კარგახანია თქვენ საკუთრებაშია და იქ ქიმიური სასუქი არ შეგიტანიათ, ან ქიმიური პრეპარატები არ მოგისხიათ, ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს სასუქი, ეს მწვანილი გახლავთ ეკოლოგიური პროდუქტი, რომელიც შეგიძლიათ უსაფრთხოდ გამოიყენოთ. მაგრამ არა ბიოპროდუქტი. ხო, თუმცა არა, ეს ხო საკუთარი მოხმარებისთვის იყენებს ეს ადამიანი ამას. შესაბამისად მას არ ჭირდება ამის სერტიფიცირება, ის ბუნებრივია, იმისთვის იყენებს, რომ ხო, მაგრამ უბრალოდ დაინტერესებს, არ იქნება. რა თქმა უნდა, ეს პროდუქცია ფაქტიურად ბიოპროდუქტია, მაგრამ თუ თქვენ გინდათ, რომ თქვენი მოსავალი გაზარდოთ და უფრო ხარისხიანი გახარდოთ, ან თქვა შეიძლება მიწა გამოიფიტოს რაღაცა პერიოდის შემდეგ, ამ შემთხვევაში მე გირჩევთ, რომ მოგმართოთ ჩვენ და ჩვენ გირჩევთ ზუსტად იმ ბიოსასუქებს, რომელიც ძალიან, კი, ძალიან ადვილად მოპოვებადია, ხელმისაწვდომია, შეგიძლიათ შეიძინოთ თბილისში, გამოიყენოთ ის, გახლავთ ეს სასუქები, გახლავთ მეოთხე კატეგორიის უსაფრთხოების, მაგალითისთვის ვიტყვი, მაგალითად ქართული სასუქი ორგანიკა, ან ასევე იმპორტირებული სასუქი ლატვიიდან, ბიოდეპოზიტი ან საპროელექსირი, რომელთა გამოყენება შეგიძლიათ, გააზავებთ მათ, გამოიყენებთ და ესე იგი მინდა დაგარწმუნოთ, რომ იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც პირველ დღეს მოასხავთ თქვენ ამ სასუქს თქვენს მწვანილს, ან ბავშვმა რომ მოწყვიტოს, ის შეჭამოს, ან რომელიმე ცხოველმა რომ მოწყვიტოს, არაფერი არ მოუვა, გარანტირებულად შეგიძლიათ იყოთ მშვიდად. კარგი, ჩვენ ცოტა დრო გჭირდება გადაცემის დასრულებამდე. ადგილობრივი წარმოების ხელშეწყობა როგორ უნდა მოხდეს? თქვენ ზანეთ, რომ ევროპის ქვეყნებში ეს დარგი არის სუბსიდირებული სახელმწიფოს მხრიდან. საქართველოში რა რეკომენდაცია გექნება და თუ გაქვთ ინფორმაცია, საერთოდ ამ კუთხით მუშაობს თორე სოფლის მეურნეობის სამინისტრო? მე მიმაჩნია, რომ ადგილობრივი სეგმენტის განვითარება, ადგილობრივი ბაზრის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. მოიხსენება დღესდღეობით იმპორტის წილი, ანუ საზღვრის გარეთ შემოტანილი პროდუქციის წილი ძალიან მაღალია საქართველოში. და ჩვენ ქართველებს ნამდვილად გვაკლია დღესდღეობით გემრიელი პომიდორი, გემრიელი კიტრი და მწვანილეული და ბევრი ბოსტნეული, რომელიც ადგილზე იწარმოებოდა საქართველოში, თუნდაც კარტოფილი და უამრავი სხვა, ახლა მე აღარ შეგაცხენთ, თავს ჩამოთვლით, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ და განვითარდეს ადგილობრივი ბაზარი, ბიობაზარი, ბიოპროდუქციის წარმოება გაიზარდოს და ჩვენ ჩვეულებრივ მომხმარებელს ქონდეს იმ შესაძლებლობა, რომ არჩევანი გააკეთოს. დიახ, აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ როდესაც მივა სუპერმარკეტში, მას ქონდეს საშუალება, რომ გააკეთოს არჩევანი და შეიძინოს ბიოპროდუქტი ან ჩვეულებრივი პროდუქტი კონვენციონალური ტიპის მეურნეობიდან. ეს უნდა იყოს შესაძლებელი. აი ამას ვფიქრობ, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფო ალბათ დააუჭერს მხარს. მე რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის სამინისტროს სახელით ვერ ვისაუბრებ, მაგრამ იქ ძალიან კონსტრუქციული მიდგომა არის ამ საკითხების მიმართ. ჩვენ თანამშრომლობთ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ რაღაცა გამოსავალი ამ მიმართულებით მოიძებნება ჩემი აზრით, რადგან საქართველოში ისეთ ქვეყანაში, სადაც განსაკუთრებული კერძები მზადდება და განსაკუთრებული ტრადიციები გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით, და ქვეყანაში, სადაც ტურიზმი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება განვითარების, ხო, ქვეყნისთვის. წარმოიდგინეთ თქვენ ტურისტი, რომელიც ჩამოდის სვანეთში და მას ახვედრებენ ჰოლანდიურ ქათამს, თურქულ პომიდორს და ბრაზილიურ ვაშლს. რა თქმა უნდა, რამდენის გნებავთ? სვანეთის მაგალითი ხო ცოტა გუში მოხვდა. კი ბატონო, რამდენის გნებავთ? სად არის ამ ქართული ქათამი? ხა რა ვიცი, მე ფერმებს, კი ბატონო, ხა ფერმა გასაგებია, როგორ არა, მეფრინველეობა განვითარდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი და კარგია, რომ ვითარდება, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ადგილობრივ ქათამზე, ხო? ადგილობრივ ღორზე, მაგალითად. ფაქტიურად მეღორეობა გადაშენდა საქართველოში, თითქმის აღარ არსებობს. იქ უამრავი ხელშემშლელი ფაქტორი იყო, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დაავადებები, მაგრამ მაინც ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ადგილობრივი ბიომრავალფეროვნება შევინარჩუნოთ, ადგილობრივი პროდუქტი ვაწარმოოთ და ეს ადგილობრივი პროდუქტი თუ ბიო იქნება, ხომ ეს კიდევ უკეთესია. აგრობიზნესის კუთხით სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქვს არაერთი პროექტი, საკმაოდ ძვირადღირებული. ანუ ესე არ არის დაუშვათ კომპონენტი ჩადებული, რომ ეს მაინდამაინც ბიოპროდუქციაზე გაიცას. ამ წახალისებას გულისხმობთ ალბათ თქვენ ფერმერების და ამ სფეროთი დაინტერესებას. ეს არის თქვენი. თუნდაც მაგალითად სუბსიდირებული იყოს სერტიფიცირების ნაწილი. თანხაც არ გითხრა, ბატონო. ხო, ნუ სახელმწიფო თანხას ვერც მე ვერ ვიტყვი, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს იანგარიშება იმის მიხედვით, რაც აღნიშნა ბატონმა ზურაბმა, იმის მიხედვით თქვათ. თუმცა ამ სერტიფიკატისთვის ღია არის ევროკავშირის ბაზრები და ასე შეუძლია ნებისმიერ ქვეყანაში გავიდეს ეს პროდუქცია. მე ვფიქრობ, ვისაც დააინტერესებს კონკრეტულად თანხები და ვისაც დააინტერესებს სერტიფიცირების ნაწილი, უნდა დაუკავშირდეს კავკასერც
და აუხსნიან ისინი განუმერტავენ დეტალებში ყველაფერს. Და თქვენი ორგანიზაცია უშუალოდ რა რეკომენდაციები ვისაუბრეთ ჩვენ ამაზე, მაგრამ ისე დეტალურად არა. Ანუ ბიომეურნეობებით დაინტერესებულმა და შეთ ადამიანებმა თქვენ ასოციაციას რომ მიმართონ, შესაბამის მიიღებენ რჩევას, ასე რომ უწევთ ეს კონსულტაცია ფასიანია თუ უფასო? იცით როგორ არის, ჩვენ ვართ წევრობაზე დამყარებული ორგანიზაცია, ასოციაცია ვართ, შესაბამისად თუ წევრი გახდება ფერმერი, იგი საწევროს გადაიხდის, რომელიც ნუ ძალიან ცირი არის ამავდროულს, ნუ მიზერული გახლავს წლიური საწევრო და იგი მიიღებს შესაბამისად კონსულტაციებს. თუმცა იმის და მიხედვით, იმის გათვალისწინებით, თუ რა ტიპის კონსულტაციები სჭირდება და რამხელა წარმოება აქვს მას და რამხელა იქნება ჩვენი დატვირთვა, ამის მიხედვით მოხდება გარკვეულწილად დაანგარიშება, იმიტომ რომ ახლა შეუძლებელია ვთქვათ 1 ჰექტრიან ფერმერს და ვთქვათ 50 ჰექტრიან ფერმერს, რომელსაც გაცილებით მეტი კონსულტაცია ჭირდება, ერთი და იგივე თანხა გადაახდებიო. თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ დამატებით თანხას არავის არ ვახდებიებთ. საწევრო გადასახადი ვარირებს 30-დან 80 ლარამდე წლიური. მინდა გითხრათ, რომ ეს არის აბსოლუტურად სიმბოლური თანხა და ნებისმიერი მსურველი, რომელიც გაწევრიანდება ელკანაში, მიიღებს კონსულტაციებს მთელი წლის მანძილზე. დონორი ორგანიზაციების ჩართულობა ამ პროცესში როგორია? ამ კუთხით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროექტები გვსმენია ჩვენ იგივე ევროკავშირის დაფინანსებით, სადაც ასე ვთქვათ, აქცენტი კეთდება სოფლის მეურნეობის კუთხით. ანუ არის მოთხოვნა დავშოთ ევროკავშირის, რომ ამ კუთხით დაიხარჯოს თანხა ბიოპროდუქცია. დონორი ორგანიზაციების როლი მაინტერესებს ამ ჩვენ ძირითადად დონორი ორგანიზაციებთან მუშაობთ და მათი დამსახურება გახლავთ. ზუსტად მინდა გითხრათ, რამდენიმე ძირითადი დონორი ორგანიზაცია გვყავს და მათი დამსახურება არის, რომ არსებობს ორგანიზაცია, ჩვენი ორგანიზაცია და არის მოქმედი უბრალოდ, რომ თქვა. ბუნებრივია, ჩართული ვართ ევროგაერთიანების მიერ დაფინანსებულ პროექტებში, როგორც არის თქვათ ეს ემპარდის პროექტი, კოოპერატივების განვითარება. და ვფიქრობ, რომ ეს სწორედ მაჩვენებელია იმისი, რომ დაინტერესება არის საქართველოს სოფლის მეურნეობა განვითარდეს დონორი ორგანიზაციების მხრიდან. მაგრამ კონკრეტულად რომ ვთქვა ორგანული აგროწარმოების განვითარების კუთხით, ამ მიმართულებას აფინანსებს დღესდღეობით ჩვენი დონორი, რომელიც გახლავთ გერმანული ორგანიზაცია და ეს არის მის სახელწოდება Broad for the World. და ამავდროულად ჩვენ მუშაობთ ასევე ორგანული მეთხილეობის განვითარებაზე, რომელსაც აფინანსებს შვეიცარიული ორგანიზაცია ჰექსეპერი. აი ეს ორგანიზაცია არის კონკრეტულად ორი ორგანიზაცია მიმართული იმაზე, რომ საქართველოში მოხდეს ორგანული აგროწარმოების განვითარება. წარმატებები მინდა გისურვოთ, იმიტომ რომ ჩვენ გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება. მე ალბათ ჩვენ მსმენელსაც და მეც მაქვს იმის სურვილი, რომ ბიოპროდუქტი შევიძინო და გავაკეთო არჩევანი. მე თვითონ გადავიხადო ძვირი თუ იაფი სასუქებით გაჯერებულ პროდუქციას. იმედია ეს დარგი განვითარდება საქართველოში. დიდი მადლობა ასოციაცია ელკანას პროექტის ხელმძღვანელი თამაზ დუნდუა იყო ჩვენ გადაცემის სტუმარი. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემები და სხვა სტუმრები დაბრუნდებით. მადლობ ყურადღებისთვის. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში.